გვქვით თქვით რომ უმრავლეს არსებით სახელების მრავლობით რიცხვს ინგლისურ ენაში ვაწარმოებთ ეს-ის დართვით. მაგრამ თუ არსებითი სახელი ბოლოვდება y-ზე და მის y-ის წინ არის თანხმოვანი, მაშინ y შეიძლება i-ით და დაემატება es. მაგალითად როგორც ეს არის პეპელას შემთხვევაში. One butterfly, ნახეთ, y ბოლოში არის, მაგრამ y-ის წინ აქვს თანხმოვანი l. ეს იმას ნიშნავს, რომ მრავლობითი რიცხვის წარმოების შემთხვევაში ეს y გადაიქცევა i-ით და მიემატება es და გახდება two butterflies. ესე იგი one butterfly, two butterflies. მაგრამ, ნახეთ, მაგრამ თუ y-ის წინ არის რომელიმე ხმოვანი, ამ შემთხვევაში y-ის დაემატება პირდაპირ s-ი. ნახეთ, donkey სახეთ არის, ხო? One donkey. ერთი სახეთ არის. Y-ის წინ აქვს i ხმოვანი. ეს იმას ნიშნავს, რომ y არ უნდა შეიცვალოს. შევხედოთ. One donkey, two donkeys. ესე იგი y-ის რადგან წინ ჰქონდა i ხმოვანი, ამიტომ პირდაპირ s-ი დაირთო. ესე იგი, კიდევ ერთხელ ვამბობ. თუ არსებითი სახელი ბოლოვდება y-ზე და წინ მას აქვს თანხმოვანი, მრავლობითი რიცხვის წარმოების შემთხვევაში y შეიცვლება i-ით და მიემატება es. ხოლო თუ არსებითი სახელი ბოლოვდება y-ზე და მას წინ აქვს ხმოვანი, ამ შემთხვევაში y არ შეიცვლება, არამედ დაემატება მხოლოდ s-ი.